მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. ტელეკომპანია ბორჯომის პირდაპირ ეთერში გადაცემა ახალგაზრდული ويكენდის დროა. დღეს ამ მშვენიერ დღეს მე ქეთი აბრამაშვილი შევეცდები, რომ ეს დღე უფრო ცოტათი გავალამაზო და საინტერესო გავხადო. გასულ კვირას ბორჯომის მხარეთმცოდნეობის მუზეუმში პროექტ მემატიანეს ფარგლებში ჩატარდა პატარა პრეზენტაცია ბორჯომის ისტორია დაარსებიდან დღემდე. შესაბამისად დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები არიან ამ პროექტის ხელმძღვანელი და იდეის ავტორი ლონდა ფილიშვილი და ერთ-ერთი მონაწილე და ამასთანავე მოხალისე გიორგი ოგანესიანი. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მოგზანით დღეს ჩვენთან გადაცემაში და ლონდა, რატომ გადაწყვიტე ამ პროექტის წამოწყება, რა იყო ამის მიზეზები და რა იყო მიზნები? პირველ რიგში მოგესალმები ქეთი, მივესალმები ტელეკომპანია ბორჯომის ტელემაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მთელ შემოქმედებით ჯგუფს სტუდიაში მოწვევისათვის. ფიქრობ, რომ საინტერესო ეთერი იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ქალაქის ისტორიაზე ვსაუბრობთ. მინდა 2-3 სიტყვით შევეხო იმ თემას, თუ საიდან წამოვიდა ზოგადად იდეა და რას ემსახურება ის. იდეა დაიბადა პოლონეთში, როდესაც მე ვიმყოფებოდი გასულ წელს 2014 წლის ოქტომბრის თვეში მუზეუმის ბორჯომის მხარეთმცოდნეობის მუზეუმიდან ვიყავი წარგზავნილი ერთი კვირის განმავლობაში, სადაც გავეცანი საგანმანათლებლო და მოხალისეობრივ პროგრამებს, რის გავლის შემდეგაც ჩვენ ჯგუფის მონაწილეებს დაგვევალა, რომ გაგუკეთებინა უკვე ჩვენი პროექტი, რომელსაც რაღაც სახელს უწოდებდით და ის რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა ყოფილიყო მოხალისეობრივით და საგანმანათლებლოც და უკვე ჩვენი ქალაქისათვის შეგვექმნა ეს პროექტი, სადაც ჩაერთობოდნენ მოსწავლეები, ახალ ზოგადად მაღალი კლასის მოსწავლეებსაც იყო გათვლილი და ну ეს პროექტი აუცილებლად იქნებოდა დაფინანსებული მათ მიერ. ძალიან საინტერესო იყო ის სანახაობა ზოგადად და ის მუზეუმები, სადაც ჩვენ ვიმყოფებოდით პოლონეთში. ამ მუზეუმებში იყო საგანმანათლებლო ცენტრები, ასე შეიძლება დავარქვათ, სადაც ბავშვები ასაკის და მიხედვით გადიოდნენ ამ საგანმანათლებლო პროგრამებს და ესე იგი იმეცნებდნენ თავიანთ ისტორიას, თავიანთ ქვეყნის ისტორიას, ქალაქის ისტორიას და ერთ-ერთმა გიდმა ისიც კი გითხრა, რომ ყველაზე, ანუ 10 წლის ბავშვი რო ქუჩაში გააჩერო, ყველაზე კარგი გიდები არიან საკუთარი ქალაქის და აი იდეა ზუსტად აი ამ ფრაზიდან წამოვიდა, რომ მე უკვე შემექმნა ეს პროექტი, რომელსაც უწოდე მე მატიანე. მე მატიანეს ორი ესეთი ქვეტექსტი ჰქონდა ამ სათაურს. პირველი ეს იყო, რომ მე მატიანე ნიშნავდა იმას, რომ ბავშვები, რომ ის მონაწილეობას მიიღებდნენ ამ პროექტში, ისინი მოუთხრობდნენ თავის ან ქალაქელებს საკუთარი ქალაქის ისტორიას და მეორე ის, რომ მე მატიანე, ანუ მე ვარ მატიანე, იგულისხმებოდა ამ ფრაზაში, ანუ მე ვარ ის ადამიანი, რომელიც უქმნის საკუთარ ქალაქის ისტორიას, ანუ მე ვარ მონაწილე საკუთარი ქალაქის ისტორიისა. აქედან წამოვიდა იდეა და ნუ ჩვენ მოკლედ საბოლოო ჯამში განვახორციელეთ ეს პროექტი, შედგა გასულ კვირას და ფიქრობ, რომ თითეული მონაწილისათვის საინტერესო იყო. ყოველ შემთხვევაში ვიმედოვნებ ამას და მონაწილეებისგანაც უკვე პროექტის ბოლოს ესე გამოითქვა მზაობა შემდგომი თანამშრომლობისა, რისთვისაც მადლობას უხდი თითეულ მათგანს. შენი აზრით, მიაღწია თუ არა დასახულ მიზანს? დასახულ მიზანს, იცით როგორ არის, იდეა მქონდა და უფრო ეს იდეა არის უფრო გლობალური, ვფიქრობ და უფრო მასშტაბური. აი პროექტის იდეა ვფიქრობ, რომ განხორციელდა, მაგრამ ის რაც ჩემი იდეა რო აი ყველა ბავშვმო უფრო კარგად იცოდეს, ეს ხო პროექტში რამდენიმე ადამიანი ბავშვი მონაწილეობდა, რამდენიმე ახალგაზრდა და ვფიქრობ მათთვის შედგა ეს პროექტი და მე კმაყოფილი ვარ, მაგრამ ის რო ყველა ადამიანი ბავშვმა იცოდეს უკვე პატარა ასაკიდანვე საკუთარი ქალაქის ისტორია, მე ვფიქრობ, რომ ამას უფრო მეტად შრომა სჭირდება, ეტაპები სჭირდება, განხორციელება სჭირდება, ერთი იდეის გარშემო შეკრება სჭირდება, რასაც ვფიქრობ, რომ ნენელა მივაღწევთ. ამ ეტაპზე ეს უბრალოდ ერთი ეტაპი იყო ეს ღონისძიება და ვფიქრობ, რომ ეს ნენელა თუ ჩვენ ავეწყობით კარგად და ჩავრთავთ უფრო მეტ მოსწავლეს, ჩემი იდეა ფიქრობ, რომ წარმატებულიც იქნება, ნაყოფიერიც რაც მთავარია.
Георги, რატომ ჩაერთი ამ პროექტში? რას მოელოდი პროექტისგან? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ მოგვიწვიეთ, საინტერესო თემაზე ვფიქრობთ, ვისაუბრებთ. პირველ რიგში ის ვთქვა, რომ თქვენი ერთგული მოყოლებელი ვარ, ახალგაზრდულ ვიკენს ყოველთვის უყურებ, ძალიან მომწონს ჩვენ ქალაქს ახალგაზრდულ მუხს ძენს თქვენი გადაცემა, მადლობა ამისთვის. როგორც რიგითი ბორჯომელი, ისე გიხდით ამ მადლობას. რაც შეეხება პროექტ მემატიანეს, ლონდასგან გავიგე მე ამ პროექტის შესახებ და გამოვთქვი მზაობა ამ პროექტში მონაწილეობა, როგორც მოხალისის სტატუსით, ისე ჩართულიყავი და ჩემი პრეზენტაციას გამეკეთა ამ პროექტის ეგიდით. ვფიქრობდი თავიდან, რომ ძალიან საინტერესო პროექტი იყო, რაღაც გეგმების და ჩემი, მაგრამ ამ გეგმებს, ამ იდეებს გადააჭარბა თვითონ პროექტის ფინალურმა ეტაპმა, იმიტომ რომ ისეთი საინტერესო იყო, იმდენი ხალხი ჩაერთო, იქ იქნებოდა კომპეტენტური პირი, თანამდებობის პირი, ჩვეულებრივი მოხალისე, ახალგაზრდა, ერთობლივად ჩვენ შევიკარით და ამ პროექტს რეალური სახე შევძინეთ და განვახორციელეთ. ახლა კი მოდით ვნახოთ ქუჩის გამოკითხვა, რომელიც მე და პროექტ მემატიანეს წევრებმა ერთდროულად მოვამზადეთ. ჩვენ ვართ პროექტ მემატიანეს წევრები. ჩვენ დღეს აქ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ გავიგოთ, რამდენად იცის ბორჯომის მოსახლეობა თავისი ქალაქის, ბორჯომის ისტორია. წავედით. გვაინტერესებს თუ იცით რამე ბორჯომის შესახებ, ანუ ბორჯომის ისტორია. ფიროზა გამიგონია ხო ეს ფიროზა რო გაქვს სანატორიუმი? გონი აუშენა თავის შეყვარებულს ხო, რომელიღაცა შახმა. მეტი მაინტერესებს იცით თუ არა რამე ბორჯომის შესახებ? არა. ისტორია არ იცით ბორჯომის? გვაინტერესებს თუ იცით ბორჯომზე რამე, ანუ როგორ ოდის დაარსდა, რამე ისტორია ბორჯომის შესახებ? ბორჯომი დიდი ხნის ისტორიას ითვლის შვილო. თქვენ რა გაინტერესებს? კერძო, თქვენ თუ რამე ისტორია იცით ბორჯომზე? ბორჯომზე ძალიან ბევრი ისტორია გიცით, მე თვითონ ისტორიის მასალები ვარ და გვაინტერესებს თუ იცით ბორჯომზე რამე ისტორია? კი, ვიცი. მაგალითად, რა საკურორტო ზონაა? მაინტერესებს თუ იცით რამე ისტორია ბორჯომის შესახებ, ერთი კონკრეტული მაინც? არა, ზოგადად ჩამოსული ვარ და თამცხორთ არ ვიცი. მაინტერესებს იცით თუ არა ბორჯომის ისტორიაზე რამე? არ ვარ თაქაურები. არ ვარ თაქაურები. ბორჯომი არის ერთადერთი ქალაქი, რომელიც უყვარს მთელ საქართველოში. და კიდე დავამატებ ერთ რაღაცას. ადამიანი, ბორჯომელი ადამიანი, რომელიც დაბადებულია ბორჯომში და მოხვდება ნებისმიერ საქართველოს კუთხეში და იტყვის ბორჯომელი ვარ, ყველა ადამიანი, ნებისმიერ ადამიანი უყურებს აი სხვანაირი თვალით, ანუ სხვანაირი რას გულისხმობ ამაში, რომ იმ თვალებით, რა თვალებითაც სიყვარულს გამოხატავს. აი ეს არის ბორჯომი. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის ერთგული მხარდამჭერია კომპანია IDS ბორჯომის საქართველო. მე მაინტერესებს, რატომ ჩაერთნენ თქვენი აზრით ნაკლებად ახალგაზრდები ამ პროექტში? კეთი, პროექტში სულ 7 ახალგაზრდა მონაწილეობდა, იყო 5 სკოლის მოსწავლე და 2 სტუდენტი. ფიქრობ, რა საინტერესო იყო მათთვის ეს პროექტი და იცით როგორ არის, ახლა ის იყო, როგორ ვთქვათ, ზაფხულის სეზონი და აქედან გამომდინარე ბავშვები ნაკლებად არიან ეს სკოლის პერიოდიც დამთავრებულია, შესაბამისად მოძიება ბავშვების ცოტა გაგვიჭირდა, მაგრამ ისინი ვინც ჩაერთნენ პროექტში ძალიან აქტიურები იყვნენ, ძალიან დაინტერესებულები იყვნენ და ფიქრობ, რომ ძალიან კარგად შედგა მათთვის და საინტერესო გამოვიდა და აქედან გამომდინარე ფიქრობთ, რომ ეტაპები აუცილებლად ექნება ამ პროექტს, გაგრძელება აუცილებლად იქნება და შემდგომ უფრო ფიქრობთ, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა ჩავართოთ. ამ ეტაპისათვის ფიქრობ, საკმარისი იყო პირველ ჯერზე ნამდვილად. გიორგი, შენი აზრით ბორჯომელი ახალგაზრდები როგორ უნდა ამოქმედოთ? თავიდან ის ვიტყვი, რომ ჩემი გადმოსახედიდან ბორჯომში ახალგაზრდების და ყველა ასაკის წარმომადგენელს ცოტა რაღაც ინდიფერენტული საზოგადოება ბორჯომში, რაღაც სხვანაირად უღებენ, ალღოს ვერ ხვდებიან, ვერათვის ნობიერებენ, ესა თუ ის პროექტი, ესა თუ ის აქტიობა, ვიზია მორგებული, მათ თვითონ რას არგებეს მიიღებენ. ამისთვის ჩემი აზრით საჭიროა ზუსტად ასეთი პროექტები განვახორციელოთ, ასეთი აქტიურები მიმართალია ლონდამ თქვა, 7 ადამიანი ვიყავით, მაგრამ საინტერესო საზოგადოება შევქმნით და რაც ყველაზე მთავარი იყო, გულიან გულით შევმიუდექით ამ საქმიანობას და ჩვენ
ძალიან ენთუზიაზმით ეს პროექტი რეალურად განვახორციელეთ. ჩვენ შეიძლება ყოფილიყავით ბევრი, მაგრამ ასეთი სახე არ მიიღო პროექტს და ამისთვის საჭიროა ჩართვა ახალგაზრდებში, ახალგაზრდების ჩართულობა, გასვლა ზუსტად ეს მემატიანე იმას იგულისხმებოდა ზუსტად ბორჯომელმა ახალგაზრდება და არა მარტო ახალგაზრდებმა ჩვენი ქალაქის შესახებ ბევრი რამ არ ვიცით. ეს პროექტი კიდე იმისკენ იყო მისრაფული ჩვენი პრეზენტაციებით დამსრეს საზოგადოებას მოესმინა ბორჯომზე საინტერესო ისტორიები, მაგრამ დამსრეს საზოგადოებაც მინდა გითხრათ ახალგაზრდებისგან არ შედგებოდა. ამიტომ საჭირო ამ გვარი პროექტებით უფრო ავამოქმედოთ და გამოვაცოცხლოთ ჩვენ ქალაქში მცხოვრები ახალგაზრდები. შეიძლება ქეთი რაღაც დავამატოთ პატარა. მე იმას ვიტყოდი, რომ ახალგაზრდებთან ურთიერთობა ნამდვილად არ გამჭირვებია და ფიქრობ ასამოქმედებლად, აი რასაც ამოქმედება ქვია, მნიშვნელოვანია ესეთი ძალიან მარტივი ფორმულა, კონდეს იდეა, კონდეს мотиваცია, ან мотиваცია უნდა ავამაღლოთ ბავშვებში, ან არ უნდა შევთავაზოთ რაღაცა ერთფეროვანი პროექტი, ან რაღაცა რუტინული, რომ დაასხდნენ ეს ბავშვები და რაღაცა ესე თუნდაც მთელი პროექტის განმავლობაში წინებს რაღაცა იკითხონ და მხოლოდ ამით შემოიფარგლებოდეს მთელი პროექტი. უნდა პროექტს უნდა ქონდეს ასევე ესეთი როგორ ვთქვათ გასართობის სახე უნდა ქონდეს, კი ნამდვილად მრავალფეროვანიც უნდა იყოს და აუცილებლად წამოახალგაზრდეს, არ არსებობს რომ რაღაცა შენ შედეგს ვერ მიაღწიო. უბრალოდ мотиваცია უნდა აუმაღლო იმ და ნახევრად გასართობის საშუალებებითაც რომ უკვე ჩაერთან პროექტში. კი და ფიქრობ რომ მარტივია ყველაფერი, უბრალოდ აი იდეას უნდა მოეკიდო ძალიან გულით და ძალიან მონდომებით და ყველაფერი გამოვა. ჩვენ შემდგომი გზებით დავსახეთ სამომავლო და ფიქრობთ რომ ძალიან ნაყოფიერი იქნება შემდგომი ჩვენი დასახული მიზნების განხორციელება. გიორგი, შენ იყავი ამ პროექტის მონაწილეც და მოხალისეც ერთდროულად და როგორი იყო შენთვის განვლილი გზა პროექტის ბოლო სახემდე მიყვანამდე? ცოტა ლონდას ნათქვამს განვავრცობ. აი ლონდა მთქვა, რაღაც მრავალფეროვანი უნდა იყოს, როდესაც პროექტს ეხება და ახალგაზრდებს ხრთავთ. მე მინდა უთხრა ლონდას, რომ ეს ნამდვილად გამოვიდა, იმიტომ რომ არ იყო ეს ერთჯერადი, არ მოიცავდა მარტო ან სამუშაო შეხვედრას, ან მარტო პრეზენტაციებს. ამაში ამ პროექტში მთლიანად განხორციელების გზებში იყო გათვლილი ყველაფერი, იყო სამუშაო შეხვედრები, იყო ველზე გასვლა, ნახეთ ისტორიული ძეგლები, გადავიღეთ ფოტოები, იყო ამ პროექტში ფოტოკონკურსი, რომელიც მოიცავდა გასვლას ისტორიულ ძეგლებთან, ან საინტერესო ადგილებთან ბორჯომში, ამ ადგილებზე მოძიებას, ინფორმაციას, ანუ მრავალფეროვანი იყო. შემდეგ мотиваციას რა გაუზრდის თუ არა პრიზი, როცა კონკურსი ხება, მაგრამ პრიზების დააწესა და მოძებული თანხების წიგნები გადმოგვეცა ჩვენ სიგელები, აგერ მაისურები გვაცვია და ერთი სიტყვით ეს პროექტი მთლიანობაში შედგა, იმიტომ რომ ის მოიცავდა რაღაც ეტაპებს. ეს ეტაპები იყო სახალისო, იყო საინტერესო, ჩვენი ინტელექტუალური განვითარებისთვის დიდი როლი ითამაშა ბორჯომის ისტორიაზე, ბევრი რაღაც ვისწავლეთ, პრეზენტაციის უნარები გავაუმჯობესეთ და ვისწავლეთ ადამიანთან ურთიერთობები. იმიტომ რომ ამ პროექტის განხორციელების დროს ჰქონდა მრავალ ადამიანთან ურთიერთობის მომენტი. ალბათ მუზეუმის დირექტორი უნდა აღნიშნო ქალბატონ ვიოლეტა, ჩვენ მთელი პროექტის მანძილზე გვერდში გვედგა, ერთეულოვნად ყველაფერს ისაკეთებდა, როგორც ჩვენ თხოვდით მას და არა როგორც ის გვეუბნებოდა, გვეხმარებოდა მოძიებული ლიტერატურით, დაგვითმო ფართი და ერთი სიტყვით ეხა გამომჩება ყველაფერს ვერ ჩამოვთვლი, დიდი მადლობა მინდა გადავხადო ქალბატონ ვიოლეტას ამ გვერდში დგომისთვის. იმისათვის რომ გიორგის სიტყვების სიმართლეში დავრწმუნდეთ, მოდით ვნახოთ სიუჟეტი. Friends to you, don't waste your time. Why? Because
ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. გიორგი, მოდი ახლა გითხარი, რა დაგიტოვა ამ პროექტმა მთლიანობაში? ჩემი თქმა უნდა გზედმეტია, ესეთი მხიარული სიუჟეტი იყო. მადლობა ამ სიუჟეტისთვის. აი, აღნიშნე ჩვენ ამ სიუჟეტმა დაგვიტოვა ისტორია, რომელიც უკავშირდება მემატიანეს. ამ ყოველი ამ სიუჟეტის ნახვის შემდეგ ის ასოციაცია შეგვექმნება, რაც იმ მომენტებში სიხარული და ის განცდა იყო. რაც შეეხება პიროვნულად ჩემ გადმოსახედიდან ვიტყვი, რა დამიტოვა მემატიანემ, მე დამიტოვა ჩემი ქალაქის კიდევ უფრო მეტი სიყვარული, ჩემი ქალაქის კიდევ უფრო მეტი ისტორიის ოდნა და კიდევ უფრო დიდი მოტივაცია იმის შესახებ, რომ კიდევ უფრო მეტი ახალგაზრდა უნდა ჩავხდოთ და მეტი ახალგაზრდა უნდა გავათვისნობიეროთ ჩვენი ქალაქის, ამ ჩვენი საამაყო ქალაქის ისტორიაში. ლონდა, მომავალში აპირებთ თუ არა, რომ მსგავსი პროექტები განახორციელო და ახალგაზრდები ჩართო? კი, ქეთი, იმდენად მხიარული ვიდეო გამოვიდა და იმდენად დასამახსოვრებელი, რომ ასე მგონია, რომ აი ამ პროექტის მთლიან მემატიანეს ინახავს და აუცილებლად აი ჩვენი პროექტის ორგანიზატორები ვინც არიან, აუცილებლად ვანახებ ამ ვიდეოს. ასეთი შთამბეჭდავი და კარგი რომ გამოვიდა. რაც შეეხება მომავალ მიზნებს, აი გიორგის სიტყვები იმდენად ის იყო სიმბოლური ჩემთვის და ემოციურიც. ფიქრობ, რომ აი ზუსტად აი ამ სიტყვებისათვის ღირდა, რომ ეს პროექტი განხორციელებულიყო, აი თუნდაც ერთი პატარა რაღაცას რო დაამახსოვრდათ ბავშვებს, ეს უკვე ჩემთვის ძალიან დიდ რაღაცას ნიშნავს. გარდა ამისა, აი ბავშვებმა დაიწყეს ლიტერატურის მოძიება, დაიწყეს ქალაქში სიარული ფოტოები გადაეღოთ, ხო? ეს არ იყო მარტო რა ბუნებისთვის გადაეღოთ ფოტო და მორჩა ამით და ეს ძალიან სახალისო იყო. კი, აი ადამიანებს უღებდნენ, ჩვენი ქალაქის ცხოვრებს უღებდნენ, რომ რაღაცა ექმედებაში არიან ეს ადამიანები, ზოგი ქუჩაში მიდიოდა და ზოგი ერთმანეთს საუბრებოდნენ და იმ აქ პროცესშია ფოტოები გადაღებული. ანუ იმდენად ის იყო, მაშინ პრეზენტაციის დროსაც დიდი მოწონება დაიმსახურა ფოტოებმა. ფიქრობ, რომ მართლაც აი თუნდაც პატარა რაღაცაც რო დავტოვე ბავშვებში ამ პროექტის შემდეგ, ეს ჩემთვის შედგა პროექტის და ძალიან მნიშვნელოვანიც არის, როგორც ამ პროექტის ხელმძღვანელისათვის. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, გეტყვით იმას, რომ აი პირველივე შეხვედრაზე დაიგეგმა სამომავლო გეგმები. არ ვიცით რატო იყო. ასე, ალბათ ესეც ემოციური შეხვედრა იყო, როცა შევიკრიბეთ ეს ბავშვი, აი ყველა მთლიან პროექტის მონაწილეები პირველივე შეხვედრაზე დაიგეგმა ის, რა უნდა გავაკეთებინა ამ პროექტის შემდეგ. და გვაქვს ძალიან საინტერესო, აი დღემდე იმაშობით ხვეწავთ ამ გეგმებს, აუცილებლად გვექნება ჩვენ ერთი სამუშაო შეხვედრა, როცა დავსხდები თითოეული ჩვენთაგანი უკვე ყველა თავის მოსაზრებას იტყვის, იდეას იტყვის და მე ამ იდეებზე უკვე კიდე კარგად ვიმუშავებთ და დაუხვეწავთ. გვაქვს ესეთი იდეა, რომ ვიაროთ ბორჯომის მუნიციპალიტეტის მასშტაბით, რაღაც ყველა სოფელი მოვიაროთ და ჩავიწეროთ მოხუცი, ესე იგი ხნიერი ხალხისაგან მათთვის დასამახსოვრებელი ისტორიები, აი რაც მათ მეხსიერებაშია და ისინი გადმოგცენ, აი ძალიან პატარა ისტორიების სახით ჩვენ ესენი ჩავიწეროთ, მერე გავაკეთოთ წიგნი და გამოცეთ წიგნის სახით ის ისტორიები, რომლებიც უკავშირდება შირდება ჩვენ ქალაქს, ჩვენ ბორჯომს და ვფიქრობ, რომ ესეც ძალიან საინტერესო იქნება მკითხველისათვის, ჩვენთვისაც, თითოეული ჩვენგანისათვის და და ვიცი, ვუსურებ ყველა პროექტის მონაწილეს წარმატებას ამ პროექტის გაგრძელდეს, რომ აი ეს ამ პროექტის ეგიდით გაგრძელდეს ზოგადად. და აი ქვე პროგრამებს მოიცავდეს და მოტივაცია გვაქვს და იმედია, რომ აუცილებლად განვახორციელებთ ამას. კეთი, დავამატებ ერთ რაღაცას თუ შეიძლება, აი შენ თვითონაც დამეთანხმები. ამ პროექტში ჩართულია მონაწილეებს, შვიდივე მონაწილეს. დღესდღეობით რომ კითხოს ნებისმიერმა ადამიანმა თავის დამუშავებული თემი და რაიმე კითხვა, არა მხოლოდ ამაზე ისტორიას მოგიტყობენ, არამედ მემატიანეს წყაროებსაც მოუთხრობენ ამ დაინტერესებულ პირებს და ზუსტად ეს ამის მიზანი, ეს არაფორმალური განათლება, ამიტომ არის კარგი. რაღაც მის მოტივაციის მქონე ადამიანები შეიკრიბებიან ერთად, რაღაც სტიმულს მიცემ და დაამუშავებენ ამა თუ იმ თემას და გადაიფავორთო საზოგადოებას მოუთხრობენ ამა თუ იმ ისტორიის შესახებ, ამა თუ იმ ძეგლის შესახებ და ზუსტად ამიტომ მოყვ მე დღეს, რომ აი მაგალითად ჩემ პიროვნულ მაგალითზე გეტყვით კიდევ ერთხელ, რომ მკითხოს დღეს ვიღაცამ გოგიას და პეტრეს ციხეზე უფრო მეტ და თვითონ ავალიშვილების სათავადოზე უფრო მეტ ინფორმაციას გადმოცემ ვიდრე აქამდე. აქამდე თუ მარტო ასოციაცია მექნებოდა, ახლა დეტალური ინფორმაცია ვიცით და ზუსტად ეს ამ თავარი ამ პროექტის შედეგიანობა ამას გულისხმობს ჩემი აზრით.
მე მინდა დავამატო რომ ამ პროექტიდან ძალიან ბევრი რამ დაგვრჩა მართლა, მე ერთ-ერთი მონაწილე ვიყავი. დაგვრჩა რაც მთავარია ერთმანეთი. ეს ახალისო მაისურები, ფოტოები. სიტყვა და სიხარული. კი, ჩვენ გვაქვს. კეთი, თქვენი ეთერი თუ ვისარგებლებ და მინდა რომ აი ამ პროექტის მხარდაჭერას დიდი მადლობა გადაუხადო. პროექტი არის დაფინანსებული ამერიკულ-პოლონური ორგანიზაცია RITAS მიერ. ამ პროექტის განხორციელებაში ასევე აქტიური მონაწილეობა მიიღეს პოლონურმა ორგანიზაციებმა, ქართულმა ორგანიზაციებმა, ასევე ეს არის ხელოვნების საერთაშორისო ცენტრი და დრონი. ასევე ყავდა მხარდამჭერები და არ შეიძლება არ აღინიშნოს ბორჯომის მხარეთმცოდნეობის მუზეუმი, რომლის პროექტი, რომლისთვისაც გავაკეთე ეს პროექტი და მათი ძალიან დიდი თითეული თანამშრომლის და დირექტორის მხარდაჭერა იყო უზომო ამ პროექტში და ტელეკომპანია ბორჯომი განსაკუთრებულად მინდა ასევე გამოყო. ერთ-ერთი ჟურნალისტი ნინო ჯიქურაშვილი ჩვენი მოხალისე იყო, ვისთვისაც დიდ მადლობას უხდი მთელ შემოქმედებით ჯგუფს ტელეკომპანიისას, ასევე დიდ მადლობას, იმიტომ რომ მათი დახმარებით მომზადდა სიუჟეტები, მათი ბავშვებიც, გადაცემის ბავშვებიც აქტიურად იყვნენ ჩართული და მინდა რომ აი ეს დიპლომი თქვენ ჩვენგან პროექტ მემატიანეს სახელით გადმოგცეთ და დიდი მადლობა. მადლობა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ. მადლობ და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ რომ დღეს მოხვედით ჩვენს გადაცემაში და ესეც საინტერესო თემაზე ვის მე მგონი ყველასთვის საინტერესო თემა იყო დღეს ჩვენი გადაცემის თემა. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია, თუმცა მანამდე მინდა შეგახსენოთ რომ არ დაგავიწყდეთ ჩვენი ფილმების ყურება. დარწმუნებული ვარ როცა უყურებთ ძალიან გახალისდებით. ასევე შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის ერთგული მხარდამჭერია კომპანია IDS ბორჯომის საქართველო. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.